Sensuale climatic sulile, alți dacut marți, sunt în Sofia și adulobri vidroit, od sat sa da od stat suce, de damice sat iare niște neba. Oloze maștaburi care nu stat suti acții, milioane de bitade mieni, erti sati tu ar sa mbops electroenergie, smohmare bazete, amit planetism, fane da usap, homomavlis, harde ce las cam hatas. Se amă nebit armogit gen, ce este umar, schizo ce alice care nu s-a dat bune privi resurse, bistat și sa ministros care nu sunt egnire boli martui, departamenti suprosite, sau dacă și din ce hobeze șemă cu erteba, s-a dat tot zoane tamozraba, de damice smegobre bishanzoanele. Talia Hirat, Kansa Kutrabit Bolot, Labiskan, Lobashi, Gwesmis, Shisham Tavashi, Kaugebari, Terminabi, Klimatis Sluleba, Globaluritat Boba, Emisia, Dasešem, Tunca, Am, Situabis Mirmaris, Realuri, Problema, Romis, Dinešet, Tras, Dedamica. Uprašarul, perspectiva Shiroganu Hilot, Kasagebiro, Akta, Ahla, Shizleba, Arix, Nobote, Sagaca, Problema, Romisam, Klimatis Sluleba, Sukav Shirdeba, Tunca, Rasaptis, Dinešet, Dedamica, Randina, Dramatul. Aris es problema dreistuis. Mogesalmebit, mivesalmebit tkvens maqurebels, namdvilat getakhmebit rom arselo skeptikuri damokidebuleba zogadat, imis mimart rasat sheileba sazogadoeba qoveldgurat wer khedavs, wer amchnevs, an gonia ro wer khedavs da wer amchnevs. Chven amazets visaobrot, shevestebi visaobrot moklevadian ase vtkat shedegebze, ushvalot mimdinari shedegebze da gzelvadian perspektivas, magra გავაკეთებთ აქცენტ საქართველოზე, საქართველოსთვის შექმნილ პრობლემებზე და სად ვართ დღეს, რა პრობლემების წინაშეა თქვენ ჩვენი ქვეყანა და რა ასე ვთქვათ, სავარაუდო საფრთხეები შეიძლება გვემუქრებოდეს კლიმატის ცვლილებებიდან გამომდინარე. Თუ დრო გვექნება, ასე ვისაუბრებ, რა შეიძლება გავაკეთოთ ამის რეალურად ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ეს გლობალური პრობლემა, რა თქმა უნდა, ლოკალურად ვერ გადაწყდება, თუმცა ჩვენ ჩვენი წვლილი მიგვიწვის, ბუნებრივია. Რაც შეეხება კლიმატის სპეციალისტების მიმართ სკეპტიკურ დამოკიდებულებას, ზოგჯერ სექტანტებსაც ადარებენ, რომლებიც თავისთვის ჩაკეტილი კლიმატოლოგების ჯგუფი მსჯელობენ რაღაც სამყაროს აღსასრულზე, რომელიც რაღაც ასწლეულების შემდგომ დადგება და ამაზე შეგვიძლია დღეს არევინებულო. თუმცა მე გეტყვით, რომ კლიმატის ცვლილება ის იმდენად და მისი შედეგები, ანუ მისი ნეგატიური შედეგები იმდენად რეალურია და ყოველდღიურია, რომ ამას ჩვენ ყოველდღიურად ვწნობთ, თუმდაც ზუსტად გუშინ თქვენს ეთერში ამ თემაზე იყო კიდე საუბარი, ის რომ მარტის თვეში ჩვენთან უცბად დაიწია ტემპერატურა და აცივდა და დაუბრუნდით ისევ თბილ ტანსაცმელებს, რომელიც გვეგონა რომ აგერ გაზაფხული იყო მოსული, ეს ნამდვილად არის კლიმატის ცვლილების შედეგი. მე ჩამოგეთვით სხვა უამრავ პრობლემებს, რომლებიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ გვხვდება. Ეს პრობლემები არის დაკავშირებული, მაგალითად, ავიღოთ ზღვასთან დაკავშირებული პრობლემები. Ჩვენ შავი ზღვის ქვეყანა ვარ და ბუნებრივია, ვერ ავწდებით იმ პრობლემებს, რასაც მოყვება ზღვის ზღვაში დონის მატება, ზღვის დონის მატება, გახშირებული შტორმული ასე ვთქვათ შემთხვევები, რომელიც ძალიან ბევრია ჩვენს უკვე ნახეთ და თქვენ ალბათ მოისმენთ, რომ ძალიან ბევრი ასაკიანი ადამიანი ამბობდა, რომ მე არ მახსოვს ჩვენს მახსოვრობაში ასეთი სიძლიერის ან ქარი ან შტორმი არ ყოფილა. Არის ასევე შემთხვევები, როდესაც ეს მუდმივი პროცესია და განსაკუთრებით გააქტიურდა, როდესაც შავი ზღვა აღთენს ჩვენთვის ყველაზე მდიდარი ტურისტულად მიმზიდველი ტერიტორიების წარეცხვა ქვია, ანუ შემცირება იმ ტერიტორიებისა, რომელიც ტურისტებისთვის არის, ანგრევს ინფრასტრუქტურას, რაც იწვევს ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, ზიანს, მსხვერპლის პლუს ამას დამატებული ადამიანთა მსხვერპლი და ეს ეკონომიკური ზარალი, რომელიც მოყვება აქ ჩანს კადრებში მყინვარები და მყინვარების ფართობის შემცირება ასევე ხდება, იმიტომ რომ ბუნებრივია ამას ზეპირად ვერ ვილაპარაკებ და ამაზე არსებობს უამრავი კვლევა, რომელიც აჩვენებს, რომ არა მხოლოდ მსოფლიოს, თუნდაც საქართველოში მყინვარების დაახლოებით 95% აზე მეტი მყინვარი ამ მყინვარების საკმაოდ დიდმა ნაწილმა უკან დაიხია და ეს დახევაც არის შესამჩნევი ყოველწლიურად. რას გულისხმობს ეს უკან დაიხია? მთავარი მიზეზები რა არის? ამაზე ეს მინდა რომ ვკითხოთ, რა არის მთავარი მიზეზები, რომ ასე იცვლება კლიმატი და თქვენ დასაწყისში თქვით, რომ გასაგებია, რომ საქართველო მხოლოდ ვერაფერს იზამს, მაგრამ ეს საქართველოს შეიძლება ეხება როგორც სოფიოს ყველა დანარჩენ ქვეყანას. ხო, რაღაც მისია ჩვენს გვაკისრია რიგით მოქალაქეებს, ხო? თავარ მიზეზებზე გეტყვი და ჩვენს წვლილზე. თავარ მიზეზს გახლავთ, ეს გახლავთ გაფრქვევა ეგრეთ წოდებული სათურის ეფექტის მქონე გაზებისა, რას ნიშნავს სათურის ეფექტის მქონე გაზები, რომელიც ეს არის ის აირები, მაგალითად ნახშირორჟანგი, მეთანი და სხვა აირები გაფრქვეული, რომელიც იწვევს, რომელიც რატო ეძახიან სათურის ეფექტს ქმნიან, ანუ ეკვრიან გარს დედამიწას, აკავებენ სითბოს, არ ხდება ამ სითბოს გასვლა და დედამიწაზე რჩება მის დიდი ნაწილი და ტემპერატურა ჩვეულზე მეტად
datva vasi tu zda, ceuze mai datvili temperatura, ei tu sucat sule, chinule bizi nu vas tu is, caudabnule bas, metzcare bizi tu schwa, se tuhat schwa negativ climatul ședegres. Am datva bai este ba schwa da schwa tarove bidan, capcule bizi schwa da schwa tarove biar servos, este ba directa da magal tu is, odi sa cei satu aus nașis tu bunebriu aici tu aut, ceva mati mupo bizi rosat magal tet. Metanis gabkoa rogoris aiam bunebrivi gazisa da autobus mopovebis zosteba metanis gabkoa tsarmoebidan xteba gabkoa xteba tkuen gabkoa nagav saqrelebidan da svoebidan akhdel xteba metanis gabkoa imtoro is treba da shemdgom xteba anu es qela ertobliwat am gabkoebis jame gvadzlevs datfobis efekts datfobis efekti gvadzlos mere qela im uarqopit shedeks ratsats dges teli msoplio ganitsdis da ganitsdis მაღალმთიანი ქვეყნებიც, კუნძულოვანი სახელმწიფოებიც, დაბალი სახელმწიფოებიც და ჩვენ ფაქტიურად ყველა უმრავლეს პრობლემებს, რაც კი მსოფლიოში გავრცელებული, ჩვენ თან ყველას შევხვდებით უმრავლესობას, ამხრივაც გამოვირჩევით. ნინო ჩხობაძე შემოგვიერთა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით. სვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ხელმძღვანელი. ქალთო ნინო, რამდენადაც ეხმაურებით დედამიწის საათს, რომელსაც 25 მარტს აღნიშნავს მთელი მსოფლიო და რეალურად ამ კლიმატის ცვლილების უდიდესი პრობლემის წინაშე დგას ჩვენი პლანეტა, ხო? საერთო ვითარება რა არის საქართველოში? ამაზე რო ვილაპარაკოთ. Რა არის ის პრობლემები, რამდენად ძიმე და დრამატულია ვითარება, რომელიც დღეისთვის გარემოს დაცვითი მიმართულებით გვაქვს ქვეყანაში? ჩვენ ისეთი რესპონდენტი გყავთ, ჩემ წინამორბედი ბატონი გიზორო, ეხლა ვინც საუბრობდა, ძალიან კარგად ესმის ეს პრობლემები და იცის, რომ რამდენად რთულია საქართველო მარტო არა. Triana te dam țari, ძალიან ძიმე განსაცდელში მოქცეული, თუმცა ბევრს დღეს პოლიტიკოს არ ვიტყვის, მარა გასაგებია. ჩვენ გვარცა გამასახელება ჩვენი კომეურნეობის თავმჯდომარე, დაახლოებით ესეთი ვარიანტია, რომელიც გამომთქვამდა ერთ-ერთ პირველივე ინაუგურაციის შემდეგ, გამოაცხადა, რომ ამჯერა ბატონო კლიმატის ცვლილების ცოდა. Მე ზუსტად ამასობაში გამახსენდა ანეკდოტი მერული, ვისაც გუჯერა გაგვატარეთო, დაახლოებით ეს ვარიანტი იყო, მაგრამ არის თუ არა პრობლემა, არის რა თქმა უნდა. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით, რა დონეზით, როდის, როგორ იქნება ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ჩვენზე ასახული, იმიტომ რომ დათბობის პერიოდია. Tu აცივების პერიოდია. Ძალიან ბევრი მეცნიერი იძახის, რომ აცივება შეიძლება ამას მოყვეს, იმიტომ რომ ხალხი რო უყურებს, ახლა დღევანდელი გაზაფხული არის ოდნავ ცივი, ვიდრე წინა წლის გაზაფხული. ოდნავ. Მაგრამ ნუ ვიღაცებს დაავიწყდათ უკვე, რომ ეს სიცივე შეიძლება იყოს ნასესხებამდე და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ დღეს კლიმატი მკვეთრად არის ცვლილი. Შეცვლილი ძალიან ბევრ რეგიონში. ექსტრემალური ტემპერატურები ყოველთვის იყო, ჩვენთანაც ყოველთვის იყო, მაგრამ ასეთი ხანგრძლივობა, როგორც შაშან ქონდა ჩვენ და შაშან წინ ქონდა, ასეთი ხანგრძლივობა ექსტრემალური ტემპერატურების არ ქონია. აღსევებების მიზეზი რა არის? გლობალური კლიმატის ცვლილება. Რომელიც რისგან არის გამოწვეული, აი ეს არის საკითხი. აი ამის მიზეზი. ეს არის ანთროპოგენური ზემოქმედების შედეგი. თუ ეს არის ციკლური მოვლენა დედამიწისთვის, ეს ჯერ ვერავინ ბოლომდე პასუხი ამას ვერ გასცა. ადამიანები, პლანეტა მოძრაობები, გრინფისი, ყველა ამტკიცებს, რომ ეს არის ადამიანის შედეგი. ბევრი მეცნიერი ამტკიცებს, რომ ეს არის რეალურად ის, რაც ციკლურად დედამიწაზე ყოველთვის ხდებოდა. რაღაც პერიოდულად. რაღაც პერიოდულად. და ხო არ იტყვით არა, პირველი გამყინვარების დროს ჩვენ გამოკვლევა ჰქონდა ადამიანის შედეგად, ესე იგი გამოწვეული. მაგრამ ფაქტია ერთი, რომ რეალურად ცვლილება ნამდვილად დაჩქარებულია, გეომეტრიული პროგრესიით. ვიზდებით, ასე კლიმატური ცვლილებები ისე ხდება და ის, რომ შეიძლება ტემპერატურას არც ვიგრძნოთ კლიმატთან მიმართებაში, უბრალოდ იყოს რაღაცა სხვა მოვლენები განვითარებული, ტენიანობა მომატებული, რომელიც ერთ-ერთი ნიშანია კლიმატური ცვლილებების, იგივე მყინვარების დნობის ფაქტორი ერთ-ერთი ინდიკატორია, რომ კლიმატის ცვლილებები მოდის, აგრეთვე წყლის რესურსების კლება, რომელიც ნამდვილად შეიმჩნევა ბევრ რეგიონში, ჰორიზონტების კლება, ანუ მიწისქვეშა წყლების ჰორიზონტების დაწევა ქვემოთ, ასევე კლიმატური საათია და მთავარი მომენტი 70-იანი წლებიდან დაწყებული წინა საუკუნის, როცა პირველმა გრინფისელებმა და პირველმა, ესე ვთქვათ, მწვანეთა მოძრაობებმა დაიწყეს ლაპარაკი, რომ ჩვენ ბუნებრივი რესურსი უნდა შევინარჩუნოთ. მაშინ გაჩნდა პირველი გარემოს დაცვითი სტრუქტურები, ინსტიტუციონალური მოწყობა დაიწყო სახელმწიფოებმა ამასთან დაკავშირებით და პირველი
ესე ვთქვათ, მოძრაობებმა დაიწყეს ძახილი იმისა, რომ არავითარ შემთხვევაში რესურსი უნდა დავზოგოთ. Და ერთ-ერთი მავნებლად, ეგრეთ წოდებული ჭყალებში მავნებლად ვიტყოდი, იმიტომ რომ თქვა სწორი არ არის ეს სიტყვა, არის მიჩნეული ჩვენი ესე ვთქვათ ნავთობპროდუქტები, რომელსაც ჩვენ ხმარობთ ენერგეტიკაში. Კარგი არა, ვეგახსენეთ, იმიტომ რომ საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს მონაცემებით 2012 წელს ჰაერის დაბინძურებით გარდაცვალების ხრივ საქართველო არის პირველ ადგილზე. Ну, ეს კიდე სათუა, მოდი ვთქვათ ესე. მე და ბატონი გიზო ამაში ვერ შევჯერდებთ, კი არა, მე ვთვლი, რომ სათუა რა რაღაც მომენტებში, თუმცა ქალაქებში დაბინძურება ნამდვილად გაგვაჩნდა. მაგაზე გიპასუხებ თუ შეგიძლიათ, არის 5 და 80. კი, ცხადია, თქვენთან მაქვს ეს შეკითხვა. ანუ კვლევები ამ მიმართულებით თუ ტარდება ბოლო პერიოდის განმავლობაში დღეისთვის რა სურათი გვაქვს და თქვა სახელმწიფოს პოლიტიკა, სახელმწიფოს გეგმა რა არის, რომ თქვა მსგავსი ტიპის პრობლემის წინაშე აღარ ვიდგეთ სამომავლოდ. 2016 წლის ზაფხულში გამოქვეყნდა ეს მონაცემი, რომ საქართველო არის პირველ ადგილზე ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობით. Da, ეს ტრიალებს და ჩვენ ძალიან ბევრჯერ გავეცით ამას პასუხი, მაგრამ რადგან კიდევ არსებობს ეს კითხვა, ამიტომ შევესწრები, რომ კიდევ ერთხელ ვუპასუხოთ. Რაც შეეხება ამ კვლევას, ეს ეფუძნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, მონაცემებს, რომლებიც იყვნენ საქართველოში ამ კვლევის გამოქვეყნების შემდგომ და თქვენ რომ ეს არის ძველი მონაცემი, თუმცა ძველია თუ ახალი, დღეს რომ საქართველოში ჰაერი დაბინძურებულია, ამას ნამდვილად ვერ უარყოფთ. Ჩვენი განცხადება უბრალოდ გამომდინარეობს ჩვენი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ის რომ საქართველო პირველ ადგილზეა და საქართველოში დღეს აი პირბადეებით უნდა ვიაროთ, რომ საქართველო ჩინეთს უსწრებს ჰაერის დაბინძურებით, საქართველო ბევრ ქვეყანა და საქართველოში დღეს გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, ანუ კატასტროფული მდგომარეობა ნიშნავს საგანგებო სიტუაციის გამოცხადებას და განსაკუთრებული ზომების მიღებას, რაც არ გვაძლევს ღამით დაძინების საშუალებას. Რაც შეეხება ჰაერის დაბინძურებას, ხო და მაგას ამ დაძინებას კი არ შეიძლება. არა, დაძინებას შეიძლება. ანუ ის რომ ჩვენ საზოგადოებაში შევქმნათ პანიკური მდგომარეობა, რომ ჩვენ თუ ჰაერზე გავალთ ქალაქში, თუ გავალთ ხა თავიხოცებით, ყველანი არ არის ასე რთული, არ არის ასე მართალი, იმიტომ რომ თუნდაც მაგალითად თქვენ რა კვლევას დაასახელეთ, იქ არის ორი კომპონენტი დათვლილი. ერთი არის ატმოსფერული ჰაერი და მეორე არის ოთახის შიდა, ანუ შენობის შიდა ჰაერის ჯამი და ჯამური მდგომარეობათ არის გამოყვანილი. რაც შეეხება ატმოსფეროს, ამას ცოტას გადავდებ ოთახის შიდაზე. ოთახის შიდა ჰაერის ინდიკატორი მთავარი გამოთვლის არის მოხმარებული საწვავი, რაც რითი თბება, ან რითი ამზადებს საკვებს ესა თუ ის მოქალაქე. ჩვენ იცით, რომ სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა შეშაზე დამოკიდებულია და ჩვენი გათბობისთვის თუ საკვების მოსამზადებლად ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობას იყენებს შეშას, რა ჯანდაცვის ოფი ორგანიზაციისთვის უკვე არის ინდიკატორი, რომ ესე იგი ოთახის შიდა ჰაერი არ გვაქვს ისეთი, როგორც უნდა ჰქონდეს. ანუ აღმოჩნდა, რომ ჩვენ სოფლებში რო გონია, რომ სუფთა ჰაერი გვაქვს და ჩანსაღად ცხოვრობთ, იქაც კი დაბინძურებულ ჰაერად ითვლება, იმიტომ რომ ოთახის შიგნით ჰაერი არ შეესაბამება სტანდარტებს. ამ ორმა ციფრმა მოქცა საკმაოდ ამ ორი ციფრის დაჯამებამ, გარედაში და ჰაერის დაჯამებამ მოქცა საკმაოდ ცუდი და გაიაზრებს მოსახლეობა, რომ ქუჩაში აღარ უნდა გავიდეთ. რაც შეეხება რეალურ დაბინძურებას, ნამდვილად ჩვენი ქვეყანაში ჰაერი არ არის სახარბიელოდ სუფთად, ქალაქებში განსაკუთრებით, ამის უამრავი წყარო არსებობს. ეს არის ავტოტრანსპორტი, ეს არის სამშენებლო სექტორი, იმიტომ რომ ტვერის ტურის ასე ვთქვათ გამქვევა ხდება. ეს არის ასე ვთქვათ წარმოებას, თუმცა საქართველოს ხა იმხელა წარმოება არ გვაქვს, ვთქვათ რომ ქვეყნის მასშტაბით ძალიან, თუმცა აქვს მას თავისი კომპონენტი ჰაერის დაბინძურებაში. ქალაქებში განსაკუთრებით სამწუხაროდ ეს არის ავტოტრანსპორტიდან გამონაკული. ეხლა რაც შეეხება ავტოტრანსპორტს, მივდივართ ავტოტრანსპორტი და სამინისტროს ქმედებები რა შეიძლება ამის საწინააღმდეგოდ გატარდეს. ეს არის ბენზინის ხარისხის კონტროლი, რომ კარგი ბენზინი იყოს მოხმარებული. მეორე ეს არის ავტოპარკის გამართულობა და მანქანები რომ წვავდნენ, ამიტომ რაც არ უნდა სუფთა ბენზინი ჩაასხა მანქანაში, რომელიც წვის პროცესი არ მიმდინარეობს როგორც საჭიროა, ბენზინის ხარისხი არ უშველის, მისი გამონაბოლქვი მაინც მავნე იქნება. მესამე ეს არის ეს მიმდინარე პროცესებია, რასაც ახლა სახელმწიფო უწყებებია. დიახ, დიახ. ამისთვის პროგრამაც აქვს მაგათ, მაგრამ დაგებული როგორც დამტკიცებული არის. ზუსტად ახლა ხან დღეს ზუსტად სანამ აქ წამოვიდოდი, განვიხილოთ ამ პროგრამაზე წარდგენილია საქართველოს თავმომდებლობა დაამტკიცოს ქალაქ თბილისის ჰაერის პროგრამა, რომელიც გულისხმობს ზუსტად კომპლექსური ღონისძიების გატარებას. რაც შეეხება ბენზინს, მინდა გითხრათ, რომ ბენზინის ხარისხი მიუხედავად შეიძლება რამდენი კომუნიკაციის არსებობისა, მაინც კიდევ ხაზგაუსვნო ბენზინის ხარისხი ჩვენი კვლევებით, რომელიც დაწყეს 2016 წლიდან დაიწყეთ ასე ვთქვათ სახელმწიფო კონტროლი ბენზინის ხარისხი შემოწმდა მსხვილი ბენზინ იმპორტიორების არსებული ბენზინ გასამართ სადგურებზე რა ხარისხის ბენზინია და ჩვენი კვლევებით ეს
ეს ევრო 5-ის შესაბამისი ბენზინის ეს არის. Anu, იყოთ ადრე კვლევები რომ საქართველოს ბენზინი არის ტყვია და ეს ტყვია არის ნორმაზე დაბლა და გაცილებით იმაზე კიდე უფრო დაბლა. გოგირდიც ასე ვთქვათ, რაც არის ასე ვთქვათ ნორმაზე, რაც ევროკავშირის ნორმაა. Თუმცა ამ ბენზინის ხარისხის გაუმჯობესება კიდე მიმდინარეობს. Რაც შეეხება ბენზინის ხარისხის გარდა როგორც გითხარით, არის ტექდათვალიერება აუცილებელი და იცით რომ საქართველოს თავრობას დაგეგმილი აქვს ამ ტექდათვალიერების შემოღება და მერე საჭიროა მნიშვნელოვნად აღსრულების კარგი და სწორად მიმართული ღონისძიების დაგეგმა, იმიტომ რომ მარტო ტექდათვალიერების შემოღება ბევრად კომპლექსური მიდგომა სჭირდება, ვიდრე ასე. Რა თქმა უნდა, აქ არის სამშენებლო სექტორი და მტვერი, იმიტომ რომ თქვენ ისეთ ერთია ტვერასაც თვალით ხედავ და მეორეა უხილავი ნაწილაკები მცირე, რომელიც ასევე განსაკუთრებულ სერიოზულ ზიანს აყენებს ჩვენს სასუნთქ სისტემას და ანუ ამ ტვერის ასე ვთქვათ შენებლობის დროს აუცილებელია ამ ასე ვთქვათ შეფუთულ შენებლობის ფონდი. ქალტონინო, თქვენ თქვით რომ აი ერთადერთი რაზეც თუ შენება პატარა კომენტარიც არ არის რაღაცა დავამატე მე არ მინდა რომ მოსახლეობას დაჭრეს ისე შეთავაზება რომ თუ აქამდე მოведით და მე ზუსტად ეს დაუსვი ვოზის წარმომადგენლებს უფრო წელად სოფიო ჯანდაცვის წარმომადგენლებს რომელიც აი ამ კვლევასთან დაკავშირებით იყვნენ ჩამოსულები რომ კიდე თუ არა ეს არის იმის ბრალი ესე ვთქვათ ესეთი მაღალი მაჩვენებელი იმიტომ რომ ჩვენები ხმარობენ შეშას ახლა მილიონი წელი გავიდა რაც შეშას ხმარობს კაცობრიობა და ჯერ ამით მკვდარი არავის არ უნახია უბრალოდ ინფორმაცია არ გვაქვს ხო არა მასე არ არის ხლად და ეხლა ნუ როგორ ვთქვათ ეხლა ჩვენ ეხლა დავიწყოთ დევნანების მეორე ბუხრის რომელიც შეშას ხმარობს და ზუსტად მაგ შეკითხვა ჩემ მდგომარეობდა იმაში რომ ზუსტად იგივე ჟენევიდან ჩამოსული სხვა ჯგუფი როცა ლაპარაკობს მწვანე მეტყევეობაზე ვთქვათ ამბობს რომ ჯობია იყოს გათხობა შეშით ვიდრე ქვანახშირით რომ ეს ნაკლებად მავნია და ქვანახშირია სერიოზული პრობლემა ამ შემთხვევაში. ჩვენ ეს ნამდვილად ვიცით, რომ ქვანახშირი უფრო სერიოზულია და ისევ მოდით შეშას და უბრუნდეთ და არ ვილაპარაკოთ ეს იგივე. იმიტომ რომ ესეთი მომენტია, შეშიდან გამოწვეული ბოლკეს არ არის ის აირები, რომელიც იწვევს სათურგას და ქვანახშირიდან ყოველ შემთხვევაში იმწება კონცენტრაციით და ქვანახშირიდან გამოწვეული ნამდვილად ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით და აქედან გამომდინარე ცოტა არ იყოს ყოველთვის სათუო და კითხვის ნიშნები ებადება ნებისმიერ ესეთ კვლევას. კარგია რომ ჩვენ გქონდეს შესაბამის კვლევა და ამას უპირისპირებდეთ და მაგ შემთხვევაში უფრო მყარი იქნება ჩვენი ნებისმიერი ასე ვთქვათ გამონათქვამი. უბრალოდ ჩვენ ამისთვის ძალიან ძლავრი მონიტორინგის სისტემა გვჭირდება. სამწუხარო ჯერ ეს არ გააჩნია. აი ამ საჭიროებებზე მინდა რომ გკითხოთ, რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო კარგ შემთხვევაში და რას უნდა აკეთებდეს რიგითი მოქალაქე, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ რეგიონ მოქალაქეებს მაგალითად პლასმას არ უნდა წვავდეს ბუხარში. ხო, მაგრამ ამაზე ინფორმაცია უნდა მქონდეს. აი ეს არის ყველაზე მთავარი მომენტი, რეგიონ მოქალაქეებს. ამაზე უნდა მქონდეს ინფორმაცია მე რეგიონ მოქალაქეებს. თუ არ ვიცი რომ პლასმასის დაწვა არაფერ არ შეიძლება, მაშინ ავდგები და ძალიან კარგად იცის ძალიან ბევრმა რეგიონ მოქალაქეებმა რომ პლასმასის ინფორმაცია შეიძლება მაინც გქონია რომ არასდროს არის. მაინც არის კარგი რომ ყოველთვის უნდა მივაწოდოთ ინფორმაციაზე ვიტყვი. კიდე რა შეიძლება? ანუ არის ის. არ შეიძლება მაგალითად ჭიაკობონობის დროს არ შეიძლება ჭიაკობონობის საბურავების წვა. ხო, გასაგებია რომ არ შეიძლება. ყველამ კარგად იცის რომ იღჩვებიან როცა წვავენ, მაგრამ მაინც წვავენ. მეორე მომენტია, რატომ არ შეიძლება, რომ მარტივი რაღაცები ვისწავლოთ თვითონ მოსახლეთ, რომ მანქანით არ უნდა გადავადგილდეთ პურის საყიდლად. მარტივია. ანუ ორი კაცი ოჯახში ორი მანქანით არ უნდა წავიდეთ ერთშიც ვეტებით. ხო, მაგრამ ფეხით არ შეიძლება რომ ვიაროთ. სახელმწიფოს როლი როგორი შეიძლება იყოს თქვა იგივე ინფორმაციის მიწოდების მხრივ. სახელმწიფოს როლი მაგალითად არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ხო, სოციალური ცხოვრების მომზადებით, შეხვედრებით და ასე შემდეგ. კომუნალური სამსახური ესე ყოველთვის გამართული და ჩვენ კომუნალური ტრანსპორტი იმდენად კარგად გქონდეს განვითარებული, რომ არ დაგჭირდება ყოველ დღე მანქანაში პირადი ავტომობილის გამოყენება და ამ გადაადგილება, ეს რა თქმა უნდა ნაკადებს შეამცირებს. ჩვენთან რომ ეს ტრანსპორტი იყოს კარგად განვითარებული, ეს ერთი. მეორე მომენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა დავზოგოთ შუქი. ამიტომ რა არის დედამიწის საათი 20 რაც უნდა ჩატარდეს ზე? ანუ ის არის 1 საათით მაინც დავზოგოთ ელექტროენერგია, ანუ რესურსი დავზოგოთ იმისთვის, რომ აი ნახოთ რა ეფექტს მიცემს ეს კაცობრიობას მთლიანობაში. როცა უფრო გლობალურ კონტექსტში ვლაპარაკობთ, თქვათ და რაც კომპლექსურ მიდგომაზე რომ მხოლოდ ერთი უצება კი არა, ყველა ჩართული უნდა იყოს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს პრობლემა ყველას ერთნაირად ეხება. თქვათ იგივე სცენარების ჯიშების შერჩევა, შესაბამისი რომელიც თქვათ
arsebul realobastan modis ce sabam și sobeș hotu, cât cu ce-n regiun și dat pe amțurile pe biscamom, scenarii bicii gvearunda i-o, strat, tipul tot timpul în Ახლა ვაპირებთ დავიწყოთ ეროვნული საადაპტაციო გეგმის მომზადებას გრძელვადიანი, ანუ ქვეყანამ როგორ უნდა მოახდინოს ადაპტაცია. Ეს იქნება როგორც სექტორული, მაგალითად სოფლის მეურნეობისთვის, რაც თქვენ თქვით, აქ შეიძლება იყოს საუბარი ჯიშებზე, ანუ უფრო სერიოზულად ეს ჯიშები მაინც ესეთი თემა, ანუ უფრო სიღრმისეულად რა უნდა გააკეთოს სოფლის მეურნეობამ იმისთვის, რომ შეცვლილ კლიმატის პირობებში მან შეძლოს ნაყოფიერების შენარჩუნება ან მინიმუმ შემცირების შეჩერება. Რა უნდა გააკეთოს ტურიზმის სექტორმა, რა უნდა გააკეთოს ენერგეტიკის სექტორმა, იმიტომ რომ თუ არ ეხნა წყალი ენერგეტიკას, ჩვენი ენერგეტიკა ისეთ ჰიდრორესურსებზე დამყარებულია. მიმდინარეობს ზუსტად ამ საადაპტაციო გეგმის მომზადება, რომელიც მოგცემს საბოლოო დაიწყება, ეხლა მომზადდა გზამკვლევი, ნამგზავკვლევის შემდგომ დაიწყება, ძალიან ფართომასშტაბიანი. Შეიძლება ითქვას, რომ ეს მარტო ერთ აღებული დოკუმენტიც არ არის, ეს პროცესიც არის, იმიტომ რომ მაგალითად გარემოს და სამინისტრო შეიმუშავებს და აკეთებს მითითებას, მაგრამ ეს უნდა ასახული იყოს სოფლის მეურნეობის სტრატეგიაში, რეგიონული განვითარების სტრატეგიაში, ენერგეტიკული განვითარების, ეს არ არის რაღაცა გარემოს დამცველური თემა. მე ეს მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ეს კლიმატის ცვლილება და გარემოს დაცვა ზოგადად მარტო გარემოს დაცვის სამინისტრო არ არის. Თქვენ კარგად თვით რა შეიძლება გააკეთოს საზოგადოებამ, ხო? Მაგალითად ბიზნესი რა ვიყოთ, ანუ მოქალაქე შეიძლება აღარ დაწვას საბურავი, მაგრამ თვითონ სწორად დაგეგმილ ბიზნეს იმხელა შეღავათის გაკეთება შეუძლია კლიმატისთვის. Მოდით განვასხოთ კლიმატ და ჰაერისხარის სხვადასხვა, თუმცა შეგვიძლია აქ დავაჯგუფოთ. კლიმატის კუთხით რო ნაკლები ის მოხდეს და მეორე ჩვენ ჯანსაღი სუნთქავდეთ. Რა შეუძლია გააკეთოს ბიზნეს? Ბიზნეს შეუძლია რომ მისი წარმოება იყოს ენერგოეფექტური. Ანუ იმაკ შეიძლება ჩვენ სახში ელექტროენერგიის ერთი საათით გამორთვით სერიოზული, ასე ვთქვათ, იკეთე ვერ მოუტანოთ სოფლიოს, ეს სიმბოლური აქციაა, მაგრამ ისეთი ტექნოლოგიების დარენგვა წარმოებაში, რომელიც მოგცემს დაზოგილ ენერგიას, ნაკლებ ენერგიის მოხმარებას, ეს არ არის თან სიკეთეს კი არ თხოვთ ბიზნესმენს, რომ აი მოდი კეთილ გონიერ, მას დაუზოგავს საბოლოო ჯამში იმ ხარჯებს, რაც ბიზნესისთვის უნდა გაწიოს. Ანუ ჩვენ კი არ თხოვთ, რომ გარემო დაიცვას, არამედ მიუთითებთ, რომ მისივე ბიზნესის განვითარებისთვის საკეთილდღეო, რომ მაგალითად შეიძლება რაღაცა ტექნიკური მოწყობილობა დღეს ოდნავ ძვირიღირდეს, ვიდრე ძველი, რაც ცოტა იაფია, მაგრამ მე დღეს გადახდილ ამ ტექნიკური მოწყობილობით წარმოებული პროდუქტი საბოლოო ჯამში გამიაფდება, იმიტომ რომ ნაკლებ ენერგიას მოიხმარს, უფრო ენერგოეფექტურია შენობების, შენებლობის დრო შეიძლება ეს გათვალისწინებული იყოს და უნდა იყოს ჩადებული. მაგალითად მე როდესაც სახლს ვარემონტებ, ჩემმა ხელოსნებმა მირჩიეს, რომ კედლები დამეთბუნებინა, რაც დამიზა, აი 500 ლარიც არ დამიზა მთელი სახლის მანძილზე ეს დათბუნება, რაც მაძლევს სერიოზულ კომუნალურ შეღავათს, იმიტომ რომ ნაკლებ კომუნალურ გადასახადი მომდის. როცა თქვა იწება ბიზნესი და შეირდება შესაბამისი ნებართვები, მათ შორის გარემოს დაცვის სამინისტრო და ხო იგივე გარემოზე ზემოქმედების რაღაცა კონკრეტული დოკუმენტი. ასეთ შემთხვევაში როცა თქვენ აძლევთ რაღაც ძალიან კონკრეტულ მითითებას ან დირექტივას, სრულდება ეს როგორია გამოხმარება ბიზნესისგან ან როგორ მუშაობს ზოგადად? ესე იგი, ჩვენ გეტყვით, რომ გარემოს ზემოქმედების შეფასება, ეს არის ძალიან სერიოზული აუცილებელი ფაქტორი ქვეყნისთვის გარემოს დაცვის კუთხით, იმიტომ რომ ეხება ძალიან ბევრ სფეროს, ანუ განსაარსებელს ჩამონათვალი იმ საქმიანობებისა, ანუ იმ საქმიანობათა იმ სფეროებისა, რომელიც ექვემდებარება წინასწარ შეაფასოს მისი ბიზნესის სავარაუდო გავლენა შემდგომ გარემოზე, ანუ იქვე არსებულ გარემოზე, ზოგადად გარემოზე შეაფასოს. ეს კომპლექსური შეფასება, საკმაოდ დიდი დოკუმენტია. ა ზუსტად ამ ეტაპზე დასრულდა და პარლამენტი განიხილავს კოდექსს, ახალ კოდექსს, რომელიც აუმჯობესებს ამ გარემოზე ზემოქმედების შეფასების არსებულ სისტემას. ახალი კოდექსი მორგებულია შესაბამის ევროდირექტივას, რომელიც ასოცირებს შეთანხმებით ავიღეთ, ვალდებულება გვაქვს და კიდევ უფრო მე სიმთრო ჩვენ საერთაშორისო კონვენციების მონაწილეც ვართ და შესაბამისად ამ ვალდებულებების გათვალისწინებით მომზადდა განახლებული კოდექსი, რომელშიც უფრო მკაფიოდ არის გაწერილი. კოდექსი არა მარტო ასე ვთქვათ აფართოებს ამ ჩამონათვალ საქმიანობებსა, არამედ მოსახლეობის ჩართულობას ზრდის. ანუ თქვენ რიგითი
მოქალაქეები და ყველანი იყოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული ადრეულ ეტაპზევე, ანუ პროექტი სანამ დაიწყება თქვენი სახლის წინ, თქვენვე იცოდეთ რომ ხვალზე აქ აქშენდება ან ქარხანა ან დაიდგმება რაღაც ახალი ობიექტი და ასე შემდგომ. Ანუ მოსახლეობის ჩართულობის ხარისხი იქნება იმაზე მეტად მაღალი ვიდრე გვაქვს აქამდე. შესაბამისად საზოგადოებას წინასწარ შეიძლება კორექტივები შეიტანოს გადაწყვეტილებაში, რომელიც საბოლოოდ ანუ კონკრეტული ნებართვის გაცემით თავდება, ანუ ნებართვის გაცემამდე ეს ნებართვაც აღარ იქნება, იქნება გადაწყვეტილება და შესაბამისად აი ამ სამინისტროს გადაწყვეტილებაზე საზოგადოების ინფორმირებულობა ერთი და მეორე ჩართულობა რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მას ექნებათ მეტი ბერკეტები რომ მათ ირგვლივ მათ გვერდზე არ აშენდეს ისეთი მე მოგიყვანთ მაგალითად წარმატებულ ევროპულ ქვეყნებში მაგალითად მე პოლონეთში ვიხე ძალიან საინტერესო მაგალითია კარგად ილუსტრირება სახთეს ერთ-ერთ წარმოება სურდა დაცულ ტერიტორიათან ახლოს ქარხნის მშენებლობა და პირობაში ჩაუდეს რომ ამ დაცულ ტერიტორიაზე თქვათ ამ თვიდან ამ თვემდე რაღაც 2-3 თვის მანძილზე იქ გავრცელებული ჩიტი დებს კვერცხს და იმის გამო რომ მას არ შეეცალოს ბუდობაში ხელი, თქვენ ეს ქარხნის წარმოება უნდა შეაჩეროთ, წინასწარ იცის ამ ქარხანაში ყოველას ხელოს სამი თვით უშვებს წარმოებას აჩერებს, რომ ჩიტმა დადოს ყველა წარმოინგეთ საქართველოში, რომელიმე ინვესტორს ჩაუდოთ, არა რა ჩიტის რას ლაპარაკობთ, საუბარია უფრო. მე ჩემი თვალითა მაქვს ნანახი გარემოს ზემოქმედების შეფასებას, როგორ შეუძლია ზემოქმედება თვითონ დოკუმენტს და შემდეგ ნებართვას მოახდინოს გავლენა, რომ მაგალითად ინგლისში რამსარის ტერიტორია ერთ-ერთი სერიოზული დაცვის ქვეშ ყოფილი ტერიტორია. Mat BP იყო იძულებული მოთხოვნებიდან გამომდინარე სამოთხოვნა იყო სულ სამინისტროს მიერ დასმული მაშინ და ნუ უწყების მიერ უბრალოდ ეს სამინისტროს თქვა არ არის სააგენტო ის შედის სხვა სამინისტროში და იყო სამი პირობა არ უნდა ჩანდეს არ უნდა ხმაურობდეს და არ უნდა აბინძურებდეს გარემოს ამ სამი პირობის შესასრულებლად მას მარტო ფერის შესარჩევად როგორი უნდა ყოფილიყო ნავთობსაკაჩი იყო გაკეთებული ნავთობგადამამუშავებელი მცირე ქარხანა არ იყო უბრალოდ საკაჩი იყო ამის გამო მოუწია 3000 ექსპერტის დაქირავება რომელიც რადიოში პერიმეტრში დაჯდნენ მხედველობის არეში და ფერს არჩევდნენ მარტო ეს დაიქირავა ესე ვთქვა საქართველოს შესწავლიაში რომ პერსპექტივაში თუ ჩვენ სწორად მივდებით მაგრამ თელობედოა მე მინდა აი ეს მე მინდა ვთქვა რომ აი მაგალითისთვის თქვა კოდექსი კარგია, მაგრამ ძალიან ბევრი ჩამონათვალში არსებული დოკუმენტი შიგნით რაც არის, ის არის მორგებული უფრო ევროპის ქვეყნისთვის, ვიდრე საქართველოსთვის, იმიტომ რომ მასშტაბებია ცოტა სხვა. იქ ჩვენ გვაქვს ჩვენი შენიშვნები და მე არ მინდა ხო ამაზე გავცელდე, უბრალოდ ვიტყოდი ერთ რამეს. არ შეექმნას მოსახლეობას ის აზრი, რომ შენებლობას, მაგალითად სახლების მშენებლობაზე ეს კოდექსი გავრცელდება. ეს ვერ გავრცელდება ამაზე, სახლების მშენებლობებზე, თუმდაც დათბონების საკითხებზე. უნდა იყოს შესაბამისი სამშენებლო ნორმები მიღებული ახალ. ანუ საცხოვრებელ სახლებს არ ეხება ეს არანაირად. ყველაზე მეტად რაც ახლებს მაგალითად თბილისელს, ქუთაისელს, თელაველს, ეს არის საერთო სახლები, მაღალსართულიანი შენობები, რამდენად არის ეფექტური, ჩთილავს, არაძლევს ინსტალაციის საშუალებას. ეს არის ყველაზე რთული პრობლემა, რომელიც იწვევს ტემპერატურის მომატების ეფექტს ურბანულ გარემოში, რაც გაუსაძლის ხდის არა მარტო დაბინძურებაა პრობლემა. უკვე ტემპერატურა ხდება პრობლემა. დაახლოებით 3 წუთი გვაქვს დარჩენილი. თქვენი რეკომენდაციები რა არის? თავარი, რომელიც ფიქრობთ, რომ სახელმწიფომ უნდა შეასრულოს საიმისოდ, რომ საერთო წვლილი შეიტანოს აი ამ რაღაც გლობალური დათბობის წინააღმდეგ მუშაობაში. ჩვენი გარემოს დაცველების და ჩვენი პლანეტა მოძრაობის რეალურად რეკომენდაცია არის ერთადერთი. ჩვენ დიდი ხანი ამას მოვითხოვ და მე შემიძლია ბევრი ენჯო სახელებს განაცხადო, იმიტომ რომ ეს მოთხונה არ მოგვიხსნია დღეს წესრიგი. ჩვენ თვლით, რომ სახელმწიფოს უნდა კონდეს ფართო მასშტაბიანი, რაც ბატონმა გიზომცხამ ძანა, ფართო მასშტაბიანი ადაპტაციის გეგმა თვითონ სახელმწიფოს მიღებული და ეს უნდა იყოს ამომავალი წერტილი ნებისმიერი ეკონომიკური განვითარებისთვის. ეს ერთი და შერბილების გეგმაც კი კლიმატთან დაკავშირებით, რომელიც თუმდაც გაითვალისწინებს იმასაც კი რეგიონებს შორის საქართველოს რეგიონებს გულისხმობ, როგორი დაწოლა ექნება დემოგრაფიას და როგორი მიგრაცია მოხდება ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში. იმიტომ რომ ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, რას იწვევს, რას გამოიწვევს კლიმატის ცვლილებას ყველაზე ცუც ჩვენთვის, თუმდაც დეგრადაციას მიწისა, იმიტომ რომ ტემპერატურული სხვაობა, როცა არ დავაბინძუროთ მიწა, ტემპერატურული სხვაობა დღე რო მაღალი ტემპერატურაა და ხამე რო უცებ მინუს
și gadavardeba. Esetski, itzuos, degradația asta, erozia asta, nu-i adevărat. Vadno, ghizot, alien moklet, tu ai nicam ufmaure, am recomandat, da, hlobi traperiocia, gadzerili, tunda, cigi, vreau, samuk me do... Ca să te... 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 როგორ განვითარდეს ქვეყანა ისე რომ გაფქვევები ქონდეს ნაკლებ სხვადასხვა სექტორები აქვს ჩართული და მოიცავს და სექტემბერში ეს დოკუმენტი იქნება მზად და შესაბამისად ყველა სექტორის მთავრობის ჩართულობით აქტიურად სხვადასხვა სამინისტროების ჩართულობით მომზადდა ჩვენ გვეცოდინება როგორ ვაპირებთ 21 დან 30 წლამდე რასაც პარიზ შეთანხმება გვავალებულებს როგორ ვაპირებთ ჩვენი ეკონომიკის განვითარებას ასე ვთქვათ ისე რომ ეკონომიკის განვითარება კი არ შევაფერხოთ, მაგრამ ეტაპობრივად ხდებოდეს იქ შესაბამისი ტექნოლოგიების და სიახლეების დანერგვით ამის შემცირება. რაც შეეხება საადაპტაციო გეგმას, ესეც დაიწყება და ერთ წუთში ვერ ჩავატევთ, მაგრამ საბოლოო ჯამში. ასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გიზო ჭელიძე, ნინო ჩხობაძე პასუხობდნენ ჩვენ შეკითხვებს. Მე შეგახსენებთ, რომ 25 მარტს აღნიშნავს მსოფლიო დედამიწის დღეს, 20 საათსა და 30 წუთზე 1 საათით. Chakro Benchuk, să aflați ceuzile socialuri clipi în acord realuri sute de ani de asculebulie, mă adlobar în bibliotecă.